იერი მოვიყევი მოკლედ თავიდან როცა გეგმავდით ჰომოფობიასთან და ტრანსფობიასთან ბრძოლის დღის აღნიშვნას თბილისში უსაფრთხოების რაზომებზე ფიქრობდით, ვის მიმართეთ თავიდან ეს რომ მოგიყვეთ და რა გარანტიები მიიღეთ? თქვენ ამაზე განცხადებაც გავრცელეთ, მაგრამ უფრო დეტალურად რომ მოგიყვეთ, როგორ იყო ეს მოლაპარაკების პროცესი სამართალდამცავ ორგანოებთან? მოკლედ შარშანდელი გამოცდილებიდან გამომდინარე კონდა ესეთი მიზანი, რომ აქციის ჩატარებაზე უფრო მნიშვნელოვანი იყო უსაფრთხოება და დაახლოებით თებერვლიდან დავიწყეთ დაგეგმა. ჯერ კონდა რამდენიმე შეხვედრა თვითონ თემის წევრებს შორის, სულ 60-70 ადამიანს ხვდებოდით, მსჯელობდით რა ჯობ და გამოკითხვებიც ჰქონდა, კონფერენცია ჩაგვეტარებინა თუ მსვლელობა ყოფილიყო თუ ასე შემდეგ და ნელ-ნელა და ყველას უნდა რომ ყოფილიყო მსვლელობა, მაგრამ ახლა ეს ვიცადეთ, რომ უსაფრთხოება ვერ იქნებოდა ვერანაირად დაცული და ამიტომ ნენელა გავიწროებდით გეგმებს და უფრო და უფრო ძირე, უფრო ფაქტი გვინდოდა, რომ შემდგარიყო, რომ საქართველოში შეიძლება გამოიყენო კონსტიტუციის 25-ე მოხდით მონჭებული უფლება და შეიკრიბო შედობიანად და ბოლოს შევთანხმდით, რომ გეკნებოდა სულ რაღაცა 10 წუთიანი, ვთქვათ, მაიკებით დაუდგებოდით, ეს იქნებოდა მთელი ფლეშმა, მე არც ცეკვა იყო დაგეგმილი, არც მუსიკა არაფერი, რა თქმა უნდა. პერად მასურები იქნებოდა, მეცად დროშას გავაკეთებდით და პოსტერები გვექნებოდა, სადაც იქნებოდა 2012 წელს კვლევა ჩავატარეთ დისკრიმინაციაზე და იქიდან გამოკვეთილი მთავარი სტატისტიკები, რამდენ ადამიანზე ძალადობენ ოჯახიდან, რამდენს აგდებენ, რამდენს ძალით აქორწინებენ და ასე შემდეგ. ბოლოს სუბოლოს იმასაც შევთავაზეთ, თუ დროშებიც კი არ გვექნებოდა. და საერთოდაც ეს დღე გეი პრაიდისგან განსხვავებით, გეი აღლუმისგან განსხვავებით, არ არის ლგბტ დღე. წესით ამას ჩვენ არ ნავაკეთებთ, წესით ამას ვნაკეთებდეს სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც ძალიან სოლიდარული არიან მსოფლიოების მიმართ. მაგრამ ნუ საქართველოა და ამიტომ ამაზე მე გითხავთ, თუ ბარემ ეხლავე რომელი მე უფლებადამცველმა ორგანიზაციამ თუ შემოგთავაზეთ თავს, მაგრამ თქვენ გქონდეთ თუ არა მოლოდინი, რომ ისინიც მიიღებდნენ ამას? ჩვენ ანუ იმდანად ორგანიზებული იყო, რამდენადაც კი საქართველოს ჟემის ორგანიზება შეიძლება. ანუ დაახლოებით თქვენ ახლავით ადრე დავიწყეთ ყველა ადგილობრივი საერთაშორისო და ქსელური ორგანიზაციებიდან დაკავშირება. ანუ ცალკე ადამიანები წერდნენ ადგილობრივ ორგანიზაციებს უფლებადამცველებს, ცალკე ადამიანები უკავშირდებოდნენ საერთაშორისო ორგანიზაციებს და ქსელებს და კოალიციებს, ცალკე ყველას წერდით, სამ რაღაცას თავაზობდით, რომ ერთი რო ბანერს გავაკეთებდით ჰომოფობიის საწინააღმდეგო ბანერი, რომელიც ხომ დადებული და ამას თუ თავის ვებსაიტებზე დადებდნენ, მეორე თუ რომ განცხადებას გააკეთებდნენ რომ აი ემიჩნებიან შეძლებს და მესამე წერდით რომ თუ ექნებოდნენ თანახმა, რომ ჩვენთან ერთად აქცია შემოერთებოდნენ როგორც ორგანიზაციები თავშთავშეთ პოსტერით და ეს ყველაფერი გვედო ვებსაიტზე თან და ყველა კითხვა რაც ვიცოდით, რაც კი შეიძლება გქცოდნა და წინასწარ ყველაფერი იყო გაწერილი, ძალიან კაცრი წესების შემუშავება დავიწყეთ. და რა თქმა უნდა, მე უკვე როცა შევთანხმდით, ასე ვთქვათ, თემი და სხვადასხვა ორგანიზაციებიც ვიყავთ ორგანიზატორები, რა უნდა გუკეთებინა, უკვე დავიწყეთ მე დაკავშირება დიპლომატიური მისიასთან და ხელისუფლებასთან, რომ ხო უსაფრთხოების საკითხებზე შევთანხმდით, რა გვინდა, ეხა დავიწყოთ მზადება. და პირველ ნაწილს არც ერთი ორგანიზაცია არ შემოგვიწერთ. გეტყვით ხაი როცა ხო გადავალ მაგაზე მე და ეს რა ქვია, მოხდა ისე რომ მოკლედ ჰქონდა ორი შეხვედრა, ერთი დაახლოებით 5-6 დღის წინ და მეორე დაახლოებით 7-8 დღის წინ. პირველად წავედით, ვიყავით იდენტობის წარმომადგენლები, ლგბტ საქართველოს წარმომადგენლები და კიდევ იყო ან კალთა ფონდი, ან კალთა ინიციატივის ხელმძღვანელი ჯგუფი, ან ახსოს. მოკლედ მინიმუმ სამი ორგანიზაცია. სარკიტოში. პოლიციის თვისში. არა, სამინისტროში მეორე იყო. პირველი იყო პოლიციის სამმართველოში, იქ შევხვდით პოლიციის მაღალჩინოსნებს, ვინც არიან პასუხისგებელი თბილისში უსაფრთხოებაზე და საპატრულო ასე შემდეგ. დაახლოებით 5-6-7 ადამიანი იქნებოდა მათი მხრიდან. ძალიან კეთილ განწყობილები იყვნენ. საქმიანი შეხვედრა იყო, კითხეს რა სხვა პირებდით. ეს შეხვედრა შედგა იმიტომ, რომ ჩვენ წერილით მიმართეთ სამინისტროს და გთხოვით, რომ გვეთანამშრომლოთ უსაფრთხოების საკითხები გვინდა თქვენთან ერთად დავგეგმოთ და პირველი ესეთი კომუნიკაცია ჩვენ შორის შედგა თებერვალში, როცა შევხვდით შენაგასა და სამინისტროს წარმომადგენელს.
რომელიც არის ამ თორგ ორგანიზაციებთან ურთიერთობაზე პასუხისმგებელი, მაშინაც უთხარით, რომ აი ჩვენ ვაპირებთ და გსურს, რომ თქვენგან მოიყვეთ დასტური, დაგვიცავთ, არ დაგვიცავთ, იმიტომ რომ ეს დანიშნულებანია პოლიტიკურად ამ განთხარცად. და ეხლა უკვე აქციერზადების პერიოდში ოფიციალურად წერილით მიმართეთ. რა თქმა უნდა, მაშინ არავინ არ გამოგვეხმაურა მთელი ეს გაზაფხულის განმავლობაში. შეხვედრა შედგა, იყვნენ ძალიან კეთილგანწყობილები, მოგვცეს საკონტაქტო ტელეფონები, გვითხრეს, რომ მაქსიმალურად შეიძლებაოდენ რომ ჩვენი კონსტიტუციური უფლებები ყოფილიყო დაცული. აბსოლუტურად რაც გითხრეს, ყველაფერი გავითვალისწინეთ. შევთანხმდით, კონდეს გეგმა ა, რომელიც იყო პარლამენტის წინ დადგომა და ესეც იმიტომ მქონდა არჩეული, რომ ყველაზე ფართოა რუსთაველის სამნაწილში ტროტუარია. ამის სიმბოლური მნიშვნელობა ჩვენთვის არ ქონდა პარლამენტს, უბრალოდ ყველაზე უსაფრთხოების იქ, რომ შემთხვევით არავინ გადასულიყო ქუჩაზე, იმიტომ რომ შარშან სწორედ ამიტომ დაიჭერეს ხო ჩვენები, რომ ქუჩაზე მოუწიათ გადასვლა. იზოლებული გახადა მომოკიმ, რომ ქუჩაზე გადასულიყო და ესეთ რამე რომ არ დაგუშვა. იქვე პოლიციასთან შეხვედრაზე შევთანხმდით, რომ შევმუშავებით პლან B-ს, რომელიც იქნება გეგმა B-ს, რომელიც იქნებოდა პუშკინის სკვერი, იმ შემთხვევაში თუ კონტრადემონსტრანტები, რომელიც უკვე აქტიურად იწყებდნენ კამპანიას ჩვენ ძინავდეგ, დაიკავებდნენ ამ ადგილს და ჩვენ ვიცოდით, პოლიციამაც იცოდა, რომ მათ ვერა დაუშვიდნენ იგი დადგომას, ამიტომ თქვით, რომ ჩვენ არ შეუშვიდით ხელს და უშვით მათ, არც ძინავდეგობა არ გვექნებოდა და რამე დაპირისპირება რო ყოფილიყო გამორიცხული, გადაგვიყვანდნენ ქახსნიდან კორიდორს და გადაგვიყვანდნენ პუშკინის სკვერში. პოლიციამ ასევე გთხოვა, რომ თქვენი უსაფრთხოების მიზნით მაქსიმალურად გააფრთხილოთ ყველა, რომ არ მოვიდეს რამე მაიდენტიფიცირებელი ნიშნი და უშეც ახი არ მოიხატათ მაისურები არც მინდა და ასე შემდეგ. და აქციის დასრულების შემდეგ ეს ნივთები ადგილზე დაეტოვებინათ და პოლიცია დაგვეხმარებოდა, რომ უსაფრთხოდ წავიღო უკანაში. აბსოლუტურად რაც კი რამე იდეა იყო ყველაფერი გავიზიარეთ, ისეთი არაფერი არ მოუთხოვიათ, რაც არარაციონალური იქნებოდა, მოკლედ გულდამშვიდებლები ვიყავით. ამის შემდეგ იყო კიდე ძალიან ბევრი კომუნიკაცია სხვადასხვა დიპლომატიურ მისიებთან, საერთაშორისო ორგანიზაციების სულ გვიკავშირდებოდნენ, გვეკითხებოდნენ, როგორ გეგმოთ, რას გეგმოთ და როგორც ვიცი, ბოლო ორი კვირის განმავლობაში ძალიან ბევრი ელჩი შეხვდა ძალიან ბევრ მინისტრს. და ყველა მხრიდან მოდიოდა ერთ დეგირე გზავნილი, რომ ხელისუფლება იყო მზად, რომ გაეკეთებინა შეხვედრა ისე, რომ ყოფილიყო ნული კონტაქტი ჩვენსა და მათ შორის. ну ამის შემდეგ ჩვენ კიდევ ერთხელ განვაახლეთ წესები, როგორც გამოვაქვეყნეთ ყველას გავუზიარეთ და ბოლო ორი კვირის განმავლობაში არ ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ მინიმუმ 3 შეხვედრა ნამდვილად მახსოვს იყო, სადაც მინიმუმ 50-60 ადამიანი ესწრებოდა. ამის გარდა შევმუშავეთ გეგმა, ვინ უნდა ყოფილიყო ვიზა პასუხისმგებელი და ეს დროშაში ვინც იდგებოდა პირველი ნომრები ვინც იყვნენ იმათ თუ კიდე ნომრები დაურიგეთ ადამიანებს და ვინ შუაში იყო იმაც ექნებოდა თითო ადამიანი და არჩევნ მოთხზე პასუხისმგებელი რომ ორგანიზებულად დავშლილიყავთ. სულ აი მეორე შეხვედრა იყო. ეს შეიძლება ჩაგეკითხოთ, იმიტომ რომ გეგმასთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ გამოაქვეყნეთ და იმ ადამიანებს მიმართავდით, ვისაც სურდათ, რომ ამ აქციაში მონაწილეობა მიიღოთ. ანუ ამით მოწინააღმდეგესთვისაც ხო გახადეთ თქვენი გეგმა? არა, დეტალები არ დაგვიწერე, ნომრები რო იყო და ასე შემდეგ და ვინ ვიზა პასუხისმგებელი, რა თქმა უნდა, ისეთ რამ არ დაგვიწერია. ეს სამუშაო შეხვედრები იყო, ტრენინგებს უტარებით, იგი ეწერა მოდი თავისუფლების მხრიდან. ხო, არა, ეგ იმიტომ ეწერა, რომ პოლიციამ გითხრა, რომ ელოდებოდნენ მინიმუმ 10,000 ადამიანს. ანუ პოლიციას იმის მაგინათ რომ ქონდათ ამდენი 1000 ადამიანის მოლოდინი. ჯერ თ ისე ვიცოდით, ყველა თქვენც ვიცოდით, მეც ვიცოდი, ყველა მიცოდით, რომ მთელი ეკლესია იყო მობილიზებული და ყველა მრევლს მოუწოდებდნენ მაგის გარდა ჩვენ რეგულარულად რამდენჯერმე ოფიციალურ წერილს გამოგზავნით იუსტიციის სამინისტროში, პროკურატურაში და პოლიციაში, სადაც კონკრეტული მუქარების შესახებ მოუწოდეთ ინფორმაცია და თქვენ რეაგირება. ნუ მე ოფისში იყო ზარები განსაკუთრებით ჩვენ რედაქტორს აწუხებდნენ ვიღაცები 1-2 ვითომ დაინტერესებული ადამიანი მოვიდა, რაღაცებს კითხვა დაიწყო, მაგრამ საბედნიეროდ ორივე შემთხვევაში პოლიცია იყო ჩვენ ოფისში, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩვენი აქტივისტი დაშინებას ცადეს და გატაცებდა უნივერსიტეტში და პოლიციას გამოუძახი ჩვენთან მოვიდა და ზუსტად იმ დროს დაანთხა და ვთქვათ ოფისში დაძაბულობას და რაღაცა შემოჭრას გადავრჩით უბრალოდ შემოვიდა, მაგრამ წავიდა. ეს როდის? 2-3 დღის წინ ხდება რა, ან წინა დღეებში რა, 4 შაბათი, 5 შაბათი. ანუ უსაფრთხოების გეგმა არის მაქსიმალურად შემუშავებული, მაგრამ პოლიციასთან ერთად შეთანხმებული ვართ, რომ არ ვეუბნებით ზედმეტს არავის არაფერს, მაგრამ პოლიციამ თქვა, რომ რადგან ელოდებიან 1-10,000 ადამიანს მაინც, აი ესე თქოს, რუსთაველის გამზირი იქნება ჩაკეტილიო და მე თქოს, რომ ჩვენ პრევენციულად ჩვენ თუ მოძრაობას გადავკეტავთ, რომ შეიძლება ნაცვლად მათ გავლათ, როგორც
როგორც იქნებოდა. ანუ პოლიცია ყველანაირად ოფიციალურად როგორც გონებოდა მზად იყო. ჩვენ ასევე ვითხოვეთ ნებართვა რამდენი ინფორმაცია შეგვიძლია გავასაჯაროვოთ, რა შეგვიძლია უთხრათ ხალხს და ნუ საფრთხეების დეტალები როა საიდან უნდა მოყიდე და ამოყიდე ჩახვიდეს რაღაცები, არ თქვა თუ, მაგრამ ის ყველასთვის უნდა გვეთქვა რუსთაველის მეტროდან არ წამოვიდეთ, იმიტომ რომ იქიდან იქნებოდა ეს აგრესიული მასა ხალხს გამოედინებოდა და პოლიციამ გითხრა რომ ჩვენ მაქსიმალურად გავაძლიეროთ თავისუფლების მოედნის მეტროს მიმდებარე ტერიტორიას და რადგან სავარაუდოდ მოძრაობა იქნება დაკეტილიო, სასურველია თუ მეტროდან ამულენ. ამიტომ ჩვენი რაც გვეწერ ერთ-ერთი ის იყო რომ ამიტომ ეგებს ჯობს თავისუფლების მხრიდან მოხდეთ, იმიტომ რომ კიდე იყო ინფორმაციები რომ რაღაცა სპორტსმენები ჯგუფები უნდა წამოსულიყო და მოდან და გამოდან და დაჯახებოდნენ ერთმანეთს და აქედანაც რევილი დაიძრებოდა თავისუფლების მოედნით. ამიტომ აი ესეთი წრე გაკეთდა რომ თავისუფლების მოედნიდან ამოვიდოდა ხალხი, კორდონში შევიდოდა, შევთავაზოთ რომ ჩვენ ვისაც ვიცნოთ მაქსიმალურად გაგაფილტრინებდით და ასევე პოლიციას დავეთანხმეთ და თვითონაც თქოს რომ ნებისმიერი ადამიანი ვინც ამ კორდონის შიგნით რაიმე სახის დაპირისპირებაში იქნებოდა შემჩნეული, მეც რო ყოფილიყავი, უნდა დავეპატიმრებინოთ რომ ნული ყოფილიყო რაიმე სახის სკანდალი და პრობლემა შიგნით. და ახლა პოლიციამაც იცის ხო ამდენს ადამიანს შემოვიდოდა თან ეს კორდონში რომ გაივლიდი, იქ დაძაბულობა რომ მომხდარიყო, მცირე ჯგუფებს უცხო გაიყვანდნენ. მაქსიმალურად უსაფრთხოდ იყავით და ამიტომ დავიჯერეთ რომ სახელმწიფო დაგვიცავდა და შესაბამისად დავიწყეთ მე რომ ყველა ადამიანს გაფრთხილება მაქსიმალურად ყველას ვეუბნებოდით რომ შეგიძლიათ შვიდად მოხვიდეთ, რომ არაფერი უსაფრთხოება არ იქნება, რომ ცირკი არ მოეწყობა, რომ მედიას არ მიეცემა საშუალება ამისგან სკანდალი აქციოს და შეგვიძლია შვიდად გამოვხატოთ უკვე ჩვენი პროტესტი ჰომოფობიის მიმართ, ძალადობის მიმართ, რომელსაც ყველა განიცდით. ამის შემდეგ უკვე ელჩებთან, უბრალოდ ერთ-ერთი საელჩოს რაღაცნაირად ერთად კიდევ ერთხელ უსაფრთხოების მიზნით უკვე ქონდა შეხვედრა აქციამდე ზუსტად არის სამწუხაროდ არ მოხსნა, მაგრამ დაახლოებით 3 დღით ადრე მეორე შეხვედრა ქონდა ესე იგი საბოლოო შინაგან სამკეთა სამინისტროში, სადაც კიდევ უფრო მაღაცინოს რომ შევდით, მინისტრი არ ყოფილა. სახელების სიმართლეს არ ვიცი, ალბათ იყოს შესაბამის სამსახურების უფროსები, ორი ადამიანი. იქ კიდევ უფრო დეტალურად გავიარეთ, იქ უკვე იყო ვიყავ მე, იყო ქალთა ინიციატივების ხანდამჭერ ჯგუფის წარმომადგენელი და ქალთა ფონდის წარმომადგენელი. და ეს დიპლომატები. და იქ ძალიან წვრილ დეტალებში გავერეთ ყველაფერი და თავარი გზავნილი რაც იქიდან წამოვიღეთ იყო ის რომ სახელმწიფო აბსოლუტურად გარანტიას იძლეოდა რომ აი გამორიცხულიყო რაიმე სახის დაძაბულობა და თავად შემოგთავაზეს ის რომ თქვენ როცა მორჩებით აქციას ჩვენ ვუზრუნველყოფთ ტრანსპორტს რომ მშვიდობიანად გაგიყვანოთ ჩვენ ეს იდეა ძალიან მოგვეწონა იმ წუთას რომ დავეთანხმეთ და ჩავთვალოთ რომ ყველაფერი დაცული იქნება ანუ მოსვლა იყო გეგმა დადგენილი შეკრებას ადგილი განსაზღვრული და გასვლის სტრატეგიაც ყველას ძალიან გვაშინებდა რომ მეტროში დაშლისას ხალხს ვთქვათ დაერეოდნენ ესეც მოგვარებული და ამის გარდა კიდე ერთხელ თქვით რომ მეტროში რამდენიმე მეტროში ახლომდებარე მეტროებში ყოფილიყო დაცვა გაძლიერებული ამის მერე ხდება ძალიან სამწუხარო ტრაგედია 13 მაისს იღუპება სამი ქართველი ჯარისკაცი ავღანეთში და ერთ-ერთი ადამიანი ვინც პოლიციიდან უკეთ საკონტაქტო ნომერი იყო კითხა რომ რამდენად იქნებოდა შესაძლებელი რომ ჩვენ ეს აქცია გაგვეუქმებინა ჩვენ უთხრით რომ იმიტომ რომ ვთქვათ დაძაბულობა იყო მოსალოდნელი და შეიძლება და ვინმეს გამოაყენებინა და გვითხრეს რომ ქაშვეთში გაცხადდა რა პირებენ დასვენებას და ხომ არ გერჩივნებოდათ რომ სხვა დროს გადაგეტანათ ჩვენ ძალიან განვიცდით ამას და გადაწყვეტილი ვქონდა დროშები არ ქონოდა იმიტომაც კიდევ რომ აი ვინმეს არ ჩაეთვალა რომ რაღაცა ზეიმო თუმცა გასგასპი თუნო თქვა რომ ლგბტ ადამიანებს დაჩაგრავენ თუ ჯარისკაცს მოკლავენ ჩაგვრა და სიკვდილი და დისკრიმინაცია და ძალადობა ერთნაირად დასაგმობია და მე საქართველოს მოქალაქე ვარ და ის ანუ ის კი არა რომ მეორე ხარის ხოვანი ვარ მაგრამ აი მაინც ვიღაცებს რომ არ გამოეყენებინათ ეს სამწუხაროდ არ შეგვეძლო უკვე ეს სავარაუდოდ იყო 2 დღით ადრე ხო 2 დღით ადრე იყო 17-ამდე თან საღამოს 10:00-ზე ამერიკა საერთოდ ქაშვეთში დასვენება გადაწყდა მაშინ რა და ფიზიკურად შეუძლებელი იყო ადამიანების გაფრთხილება, რომ სხვა დროს რო გადაგვეტანა. და ძალიან შევწუხდით, მაგრამ უთხარით, რომ ვერ შევძლებთ, იმიტომ რომ ეხლა უარესია, რომ ისინი მაინც იკრებებიან, იმათ ყველას ყველა გააგებინებ. და ჩვენებიც რომ მოვიდნენ, უფრო უარესი იქნება, იმიტომ რომ თქვენც არ გეყოლებოდ გაძლიერებული დაცვა და შეიძლება უფრო საფრთხეს ქვეშ იყო. ამიტომ შევიკრიბოთ, სადაც დავთქვით და მე თუ ჩავთვლით, რომ იქ უსაფრთხო ჩავატაროთ, თუ არა გადაგვიყვანოთ სხვა ადგილზე. Ну, ჯერ პლან ბ გამოვიყენოთ,
და თუ არ იქნება, ანუ იქ ადგილზე გადავწყვიტოთ, რომ ჩვენ დაგიჯერებთ თქვენ და ამ გზამლის განმეორებითად ყველას ვეუბნებოდი, რომ როგორც პოლიცია გვეტყვის, ისე გადავწყვეტ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვიყავ თავაზიანები, მოკრძალებულები, პოლიციას არ ვაკამათოთ და არანაირ წინაპრებს არ გაუწიოთ და ვიყავით შვიდად. თან აი იმდენი საალჩო იყო და იმდენი ორგანიზაცია ჩართული, რომ ვერ წარმომედგინა, რომ ხელისუფლება ვერ შეძლებდა თავისი დანაპირების უზრუნველყოფას, იმიტომ რომ იქ შეახსენეს დანული წელს რაც მოხდა და ამოკლედ ძალიან დიდი მზაობა იყო. თან არავინ არ მალავდა, რომ ხელისუფლებას ეუბნებოდნენ, რომ თუ თქვენ ამ ტესტს ვერ ჩააბარებთ, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, რამდენად მზად ვართ საქართველო ევროკავშირის კი მომავალ გზაზე, იმიტომ რომ ადამიანის ერთ-ერთი ფუნდამენტალური უფლება გამოხატვის თავისუფლება იქნება დაცული. ეს ძალიან კარგი იცოდა ხელისუფლება. ძალიან კარგი კომუნიკაციაც ჰქონდა სხვადასხვა წარმომადგენლებთან, რომლებიც არიან პასუხისმგებელი პროფესი გენდერის ან უსაფრთხოების საკითხებს და ყველა თანხმდებოდა, რომ ეს აქცია იქნებოდა მშვიდობიანი და ყველა მხარეს მიეცემოდა გამოხატვის შესაძლებლობა, ისე რომ თან ძალადობა არ დაჭიროებოდა. მოკლედ ამ ადამიანს უთხარით გადატანას ვერ შეძლებთ, იმიტომ რომ ეს უფრო საფრთხეს გამოიწვევს. თან ეს არის საერთაშორისო დღე, რომელსაც ჩვენ არ ვაწესებთ და ვერ შევძლებთ. შემდეგ უფრო გვიან ღამით დამიკავშირდა და მითხრა, რომ მაშინ აი სხვა ადგილზე რიყე შემოგვთავაზეს, ეს რამდენად იქნებოდა, ან სხვა ნებისმიერ ადგილზე გითხარითო. ეს კიდევ უფრო დიდი პრობლემა იყო, იმიტომ რომ ის ხალხი იცით, ხოლმე საქართველოში არ არის ადვილი, რომ ესე ყველას ერთიანად ყველას დაუკავშირდა და უთხრა, რომ ეხა გადავედ იქ, ხან ასობით ადამიანზეა ლაპარაკი. თან ერთი ამდენი ადამიანი მოდიოდა ისეთი, ვისაც არ ვიცნობ, დღემდე არ ვიცნობ. ვიღაცენ წერდნენ, რომ აი ჩემი ნათესავებთან მოვალ მამიდან უყავს ამ ვიდეშვილი მოდიან. ვიღაცა მომდა, რომ ჩემი თანამშრომლები აპირებენ. ანუ ვიღაცები არ ვიცი, ვინ მოდიოდნენ. თან იყო ძალიან ბევრი ორგანიზაცია, რომელიც მოგწერდა ეს, რომ აი ჩვენს გიერთდებით, მაგრამ ხო არ ვიცი კონკრეტულად რამდენი ადამიანი მოდიოდა, ამიტომ რისკი იმისა, რომ ესენი დაგვეტოვებინა, იქ უფრო დიდი იყო. ამიტომ კიდე ერთხელ შევთანხმდით, რომ პოლიცია გააძლიერებდა თავისუფლების მოედანსა და მოსწავლეთა სასახლემდე შუაში, რაც არის ეს იგნები, რომ იყიდებოდა ადრე იმ ადგილს, სადაც შევიკრიბებოდით. არავინ არ მოიტანდა არანაირ პოსტერებს, არაფერს. პოლიცია პატრული წამოგვაღებინებდა ოფისთან ამ ყველაფერს, წინადრე დავიტოვებდით ყველასგან და მათი თანხლებით მივიტანდი და წამოვიღებით, რომ ხალხი შვიდად შემოსულიყო და წვილებად დაშლილიყვნენ. ან ორი სამი ადამიანი ჯგუფებად, სამი ადამიანი ჯგუფებად. ამიტომ ამაზეც რო შევთანხმდით, აღარ გვიფიქრია, რომ რამე დაძაბულობა მოხდებოდა და ყველას კიდე ერთხელ კიდე განახლება გამოვაქვეყნეთ ვებგვერდზე და ყველას უთხარით, რომ აი კიდე გამკაცდა წესები და ვაკრიტიკებდნენ კიდეც, რომ აი რა არის უთხას არ შეიძლება და რაღაც, მაგრამ ჩავთვალეთ, რომ ყველაფერი უნდა გაგვეკეთებინა ისთვის, რომ ვინმეს არ მოსულა დააზრათ ამის არ ქონოდა ცდუნება, რომ რაიმე ძალადობა შენ დაპირისპირებაში დავედანაშაულებინეთ. საერთოდ ცხერკოს ყველაზე ხშირად დადანაშაულებ, მაგრამ ნუ კიდე მეტი ღონისძიება გამატარეთ ამისთვის. ამის შემდეგ უკვე მეორე დღეს ისევ ვინც არის პასუხისმგებელი უსაფრთხოებაზე, ეს ადამიანი მეკავშირება, რომელიც კიდე თქვა ძალიან კეთილგან წყობილი იყო და მოგჩემოდი რაღაც ხარ კომუნიკაცია არ ქონია დღეს, მაგრამ იყო ვთქო კეთილგანწყობილი და თქვა, რომ თქვენი უსაფრთხოების მიზნით რამდენადაც შეგიძლიათ გააფრთხილა ყველა, რომ 12 საათზე შეიკრიბა. და არა 12 საათსა და 45 წუთზე. ეს დავწერენ, ამას რა თქმა უნდა ხა ბევრმა ვერ გაიგო, ჩათვალეს უდრო შევცვალეთ. რამდენჯერმე მოგვიწია ახსნა, ვისაც კი მივაწვდინეთ ხმა, ეს უკვე წინაღამას ხდება 16-ში ხამას. რომ შეხვდა აქციის ადგილი კი არა და დრო კი არ შეიცვალა, ამეთ ჩვენი შეკრების ადგილი, რომ მაქსიმალურად იყოს მობილიზებული. მე თქვი, რომ მაშინ წარმოდგენ არ ქონდა, რომ ხელისუფლებას უკვე პოლიტიკური ნება ქონდა მიღებული, როგორც ახლა მე ვხვდები, ანუ ეს არის ბრალდება, ეს არის რაც ნახე, ფირები იმაზე და რაც მოხდა ჩემ გარშემო, იმაზე გაკეთებული ის უკვე დასკვნა. და ესე მიგვაჩნი ორგანიზაციაში, ესე გონია ამ წუთას იმედია ვწდებით. რომ იყო პოლიტიკური ნება, რომ ჩვენი უსაფრთხოება ყოფილიყო მაქსიმალურად დაცული, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ დაეშვათ, რომ აქცია ჩატარებულიყო. პოლიციასთან ბოლო შეხვედრაზე კიდე რაც გითხრეს იყო ის, რომ კომუნიკაცია ქონდათ ეკლესიასთანაც, იმიტომ რომ თავიდან ეკლესია მუქარის წერდებს, ანუ იმუქრებოდა ხო, სანამ ბოლო გავრცელების განცხადებას დადებდნენ მანამდე. და გითხრეს, რომ ანუ ყველა გაფრთხილებული მათ შორის ყველები და მიღებული გვაქვს იციან ინფორმაცია, რომ ძალადობა არ უნდა იყოს. ანუ ვიცი რომ ეკლესიასთანაც ქონდათ კომუნიკაციას თქოს და რო არ იქნებოდა მათი მხრიდანაც ძალადობა. ინაღამას იყო ის, რომ გთხოვეს, რომ 12 საათზე შეიკრიბეთ, გავარცხოთ ინფორმაცია. ბევრი ადამიანმა ჩათვალა, რომ ადგილცვლითით ამიტომ გავირთულა ამ საქმე, მაგრამ რაც შეგვეძლო გამივაცხოთ ინფორმაცია, თუმცა ყველას ვერ დაურეკე და ვერ უთხარ. მაინც
და მაქსიმალურად ნუ ყველა ჩვენს უთხრ ჩვენიანს უთხარი რომ 12 საათზე შევკრებილიყავით. ამის მერე ხდება ის რომ ანუ თან ახლა ეჭვებსაც დავამატებ ხო ანუ როგორც მოხდა იმის მიხედვით ეს კეთდებოდა იმისთვის რომ რაც შეიძლება მეტი ჩვენიანი ერთად შევკრებილიყავით რომ უსაფრთხო დროზე გავეყვანეთ. ანუ თავიდანვე ქონდათ გადაწყვეტილი რომ იქ ვერ ჩავატარებით ვერც პარლამენტთან ის თავისთავად გასაგები იყო უკვე და მითხრეს უკვე რომ პარლამენტთან ვერ ჩავატარებდით და მქონდა ეს ანუ ქაშვეთი პუშკინის სკვერის იდეა და მე ვიცოდი და რამდენიმე ჩვენ თანამშრომელს ვუთხარი მხოლოდ ორგანიზატორებს ვინც ვიყავით მეტი არავისთვის არ გვითქვია. მეორე დილით ძალიან ადრე დილით უკვე კიდე უკვე ძალიან ინტენსიური დარეკვები დაიწყო და მითხრეს რომ აი დროზე მოდით რაც შეიძლება ყველას დაურეკეთ ამეთქი ხა 500 ადამიანს 300 ადამიანს ვერ დაურეკავდა ჩვენ ახლა მოვდივართ და თქვით რომ პატრულს ვთქვით გავეყვანეთ უსაფრთხოდ ოფისიდან იმიტომ რომ 11 საათზე იცით ხო რომ ეს დაიწყო ფილარმონიიდან ჩვენ ოფისთან ჩაიარეს საკმაოდ ბევრმა ადამიანმა ჩაიარა გამოვედით ოფისიდან 12-ს რო აკლდა 5 წუთი უკვე იქ ვიღაცები პატრულები იყვნენ ელბაკის ჯასახოთან და გადავედით პატრულებთან უკვე ის მასალ ქონოთ მიედინებოდა ამ აგრესიული ადამიანების და ვიღაცები დადგნენ ზოპერმარკეტთან და დაიწყეს გინება. ნუ ყველას ვუთხარ და ახლა 20-ნე ვიყავით რომ ხმა არ გასცეთ არავითარ შემთხვევაში და ერთად მოგუჭდეთ. მე და ერთ თანამშრომელ გადავედით პოლიციასთან, ვთხოვეთ რომ დაპირებულები იყვნენ რომ გავგაცილებდნენ, მაგრამ მანქანები იქ ვინც იყო, 5 მანქანა იყო დაახლოებით პატრული, ყველა სავსე იყო პატრულები და მალოთ ვერ შეძლებდნენ და გითხრეს რომ ტაქსებს გამოგიძახებთ, მოელაპარაკეთ და ჩვენი გაწილებთო. გამოიძახეს ტაქსები, ერთი ორმა ტაქსისტმა უკვე გაიგო, მიხვდა რა ხდება, მეტყვი ვიღაცები უძახდნენ რომ არ წაიყვანეს პიდარასტები და ადგინება რომ დაიწყეს და პატრულმა უთხრა რომ საერთოდ ხარ უთხრე მეორე ხარეს იყო მაგრამ კარგი ანუ შევძელით ის რომ ჩავჯექით 4 ტაქსი გამოიძახა თვითონ პატრული პატრულის თანამშრომელმა და ელბაკიძიდან სანაპიროს გავლით წავედი და ჩვენი ტაქსისტი ყველაზე ცუდი იყო რა არ უნდა და წავყვე ნელა მიდიოდა რაღაცა შემოშობა და ბურდგუნებდა და ნუ პატრული უკვე ნაძახთო ჩადიქირიქში და იუსტიციის სახლის გავლით სანაპიროს გავლით აგვიყვანეს ქვემოდან, რომ თავისუფლების მოედანზე ავსულიყავით პუშკინის მოედანზე. იქ გახსნეს კორდონი იყო ძალიან კაცრი და როგორც დაპირებული იყო მართლა ისე ქვემოდან გახსნეს და აგვიყვანეს. მიმედი 12 საათი იქნებოდა ალბათ, შეიძლება პირველი 5 წუთი და დაგვხვდა იდეალური სიტუაცია, იმიტომ რომ ქვემოდანაც ეს ახალი გარემონტებული შენობა იყო და გადაკეტილია გზა, ზემოდანაც გადაკეტილი ყველგანგან პატრულები და როგორც კი მოვიდით ვიღაც ადამიანი მოვიდა მომწეს უშიშროება სეკიურიტი ეცადა კურთუკზე და გვეუბნება რომ ზუსტად პუშკინის ძეგლთან რომ აქ არ დადგეთ სკვერში აბა სადაც გითხოთ გზაზე გადადითო რას ნიშნავს გზაზე გადავიდე გზაზე არ გადავალთ მეთქი ვიღაცა მაინც გადავიდნენ ყველას დაუძახეთ უკან ისე მოუბრუნეთ ეს ჩვენი 20 ადამიანი და 1-2 ჩვენიანი არ შევდნენ და შემო ანუ თქვით რომ ესე ჩვენიანები რან ქვემოდან რა და ნუ დაახლოებით 25 ადამიანი ვართ და ეს კაცი ვიცოთ გვეუბნება რომ გზაზე უნდა გადახვიდეთ და ხა არ მომეწონა ეს ამბავი ძალიან იმიტომ რომ გზაზე გადასვლა კი მართალია მოძრაობა დაკეტილია მაგრამ მაინც მერი ამ თხოვ გაგვაქვს ხოლმე წერილი მოგწერა რომ ძალიან დიდი ჯარიმები იქნებოდა რამდენიმე ასეული არ დაჯერენდებოდა ყველა ვინც გადავიდოდ მოკლედ არ მომეწონა სიტუაცია და არ გადავიდა გზაზე დაგურეკე ამ საფრთხებაზე ვინც იყო პასუხისმგებელი ამდენს ვიცით ვიკონტაქტებოდი და მითხრა რომ აქვე ვარ მოვალო და სანამ ის მოვიდა როგორც ჩანს ერთმანეთს ელაპარაკეთ და კაცმა გავარკვიეთო აქიდეკითო და შევთანხმდით რომ შევეკრებებოდით იმ ადგილზე კიდევ ერთხელ გთხოვა ადამიანმა კიდე სხვა ვინც იყო პასუხისმგებელი პირები რომ ხომ არ გადავსულიყავით რიყეზე მაგრამ ამ დროს უკვე ისტორიული რეკვა იწყება ჟურნალისტები ჩემოვიდნენ და ყველა ვინც ვიცითოდა ჩემი ნომერი მირეკავს რომ არ გუშობენ როგორ შემოვიდეთ. ეს მანამდეც მითხრეს რომ მეტროდანაც არ უშობდნენ ვიღაცებს. და ამ უსაფრთხოებაზე ის იყო პასუხისგებელი ამ ადამიანს მითხრა რომ თქვენ მოხვალ დავიწყე თქვენების მაშინ მეტროდან ანუ მაშინ შემოუშვებთ ამ კორდონში ზოგს მეტროდან თუ საიდანაც მოვიდოდნენ რა. ჩვენი ორი თანამშრომელი წაიყვანეს პოლიციელებმა, ჩვენ შევთავაზეთ ჩვენ თვითონ მეტროსთან დავდგებოდით და აი კორდონიდან იყო გაკეთებული ჩვენ თვითონ შემოვაყვანეთ, იმიტომ რომ ჩვენ სახეზე ვცნობთ ვიღაცებს და ასევე შევთავაზეთ რომ ქვემოთ კოლმორნების ხარესადაც იყო გადაკეტილი, იქიდანაც ჩვენ დავდგებოდით. მაგრამ ვიღაცა მიერეკავდნენ რომ მაინც არ უშობდა პოლიცია და რამდენად შემოძლო ხვეუნებოდა ვიღაცას, მაგრამ ჟურნალისტები მოდიოდნენ და ვერ ვახერხებდი კოორდინირებას.
ესეთი პროცესი გრძელდება, აი, პირველ 5 წუთიდან პირველ 8 კლია 20 წუთი იქამდე. ამ დროს დაახლოებით 12 საათსა და 35 წუთზე თავისუფლების მოედნის მხრიდან შემოვიდა მღვდელი. უკან გამოყვა ჟურნალისტთა ერთი ნაკადი, დაახლოებით 20 ჟურნალისტი იქნებოდა და ჩვენებს ამ დროს უკითხოვე რომ ფანტანთან გარიყვნენ და წავიდა იმათკენ. ნუ არ ვიცი რა რა ხდებოდა, იმიტომ რომ მე ამ საფრთხის ადამიანს გვერდით ვიყავ, იმიტომ რომ სულ რაღაცა კითხები რო ყოფილიყო შესათანხმებელი და ძალიან ბევრი პოლიციელი იყო გარშემო და მანანერ დაძაბულობას არ ველოდი, ამიტომ იქ არ ვიცი რა ელაპარაკეს, მაგრამ პოლიციელებიც მივიდნენ იქ და ეს მღვდელი მშვიდობიანა თავის რამდენიმე მომხრესთან ერთად თავისუფლების მოედნისკენ წავიდა. ანუ არაფერი დაძაბულობა არ ხდება. ჯერ ეს ფაქტი არ მომეწონა, ვინ შემოუშვა ეს, რატო შემოუშვა, იქ ხვის არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ ახან არაფერი არ მოხდა, სხვა არ დავიძაბეთ. და ესენ რო გეუბნებიან, რომ გადაგიყვათ რიყეს, ვეუბნებოთ, რომ ხალხი მოვიდეს, როგორც გვაქვს დათქმული, 12-45 ხომ აინც იცის უმრავლესობა, მოვიდნენ, შემოიყვანეთ იქიდან და მე როგორც გინდათ. ან ჩვენ იდეა იყო, რომ ნახევარსაათიან აქციას მაგალითად 5 წუთი მდგარიყავით, უბრალოდ ფაქტი შემდგარიყო და დავიშლებოდით და გითხარით რომ ლიყეზე კიდე გადაყვანას ადამიანებს და იქ ცალკე უსაფრთხოებს არ ჯობია რომ ბარამ პირველ საათამდე თუ გაძლებთ 5 წუთით დაამატეთ მე ხო 5 წუთით ვიყოთ აღარ გვინდა ნახევარსაათი და მე კი ბატონო ეგრევე დავიშლებით წაგვიყვანით ავტობუსები რომ იქით თავისუფლებაზე არ თქონდა დანახული კარგი მქონიერ კონდორი კორდონი იყო იქითაც ამ დროს 12-52 წუთზე უცებ ისმისას ბრბოს დაძახილი და შემოიჭრა ძალიან დიდი მასა ადამიანებს. თავისუფლების მეტროს მხრიდან რაც შემოდის პუშკინზე მიწისქვეშა გადასასვლელთან იქედან. ჩემები მანამდე მითხრა პოლიციელმა რომ ერთმანეთ დაკარგეს ერთი მეტროში იყო და ერთი გზაზე. რა ფრთხილობდა რაღაცას, მაგრამ მაინც უსაფრთხოდ გზნობდი, იმიტომ რომ კორდონში იყვნენ რა და აქეთ გამოყავდა ჩვენები. ეს ხმა რო გავიგონე, უცებ პოლიციელებმა დაიწყეს ყვირილი, რომ ჩქარა გახსნა საკეთ გზა და აი უკვე ამ დროისთვის მოგროვებული იყო დაახლოებით 50-60 ადამიანი, იმიტომ რომ სამი ავტობუსი გაივსო და მეოთხე ავტობუსში ხუთი ადამიანი, ხუთი გოგო ავიდნენ, როგორც ვიცი. და სასწრაფოდ გავაქციეს ავტობუსებისკენ, ანუ ვერც მოვასწარე ვერაფერი და არც არაფერი მეკითხე, წავედით ყისიერად. ჩვენთან ერთად ამოხტა რუსთავი ორის ოპერატორიც. მე ვიყავ მეორე ავტობუსში და გაიქანა ლესელიძისკენ ავტობუსები. პირველი ავტობუსი ალბათ უსაფრთხოდ გავიდა, ვერ მოასწრეს ამ დროს როგორც კადრები უნახე ხნელა მიხდნენ რაღაცებს პარკის ყარ მოხდნენ რა ხელაც მოხდა დანარჩენი. დიდი ფანტანი რაც არ თავისუფლების მოედანზე იქეთ ამ ხერდან წამოვიდა უფრო დიდი მასა და ძლები უსტვენენ და იგინებიან და ხალხს მოუძღებიან დანარჩენი პუშკინიდან შემოვიდა და ყველანი რო ჩავსხედით, ან პირველ ავტობუსმა გაასწრო, ჩვენ ავტობუსს დაუწყეს რაღაცების სროლად, მაგრამ კიდე იმდენი ხალხი არ იყო მოსული, რომ მესამე ავტობუსს უფრო მეტი ეს ვქოთ, უფრო მეტი ხალხი დაედევნა. წავედით, მე მგონი რუსთავის მართულებით ვიდეოთ, არ ვიცოდი, სადმიდეთ, აღმოჩნდა ფონჩალაში, როგორც რუსთავებმა გაავრცელა ინფორმაცია დღემდე არ ვიცი. და ძალიან დიდი სისტრებით ვიდიოდით ორთაჭალაში, რამდენჯერმე გაჩერდა, იმიტომ რომ უკან დაგვედევნენ მანქანები. ამ დროს ეს რუსთავის ოპერატორი აბსოლუტურად არაეთიკურად აი პირში გვხვდი და პირდაპირ კამერას და თუ ვინმე ტიროდან, ვინმე ხელს კიდევდა ერთმანეთს ეს უღებდა გეგონება რაღაცას პორნოსცენები აღმოაჩინა უცებ. ვეხვეწებოდი რომ გაჩერდი რატო იქცევი ესა და მე მოგცემ ინტერვიუს და რაღაცა ცინიკური სახით მიიყურებს კამერით თვითონ ინტერვიუს იღებს, რომ მეუბნები რომ არაფერი არ ვიცი, მართლა არაფერი არ ვიცოდი და ორთაჭალაში დაახლოებით სანამ გორგასლის მოედნამდე მიყვა, იქ ერთხელ რო გაჩერდა მახსოვს ავტობუსი, რაღაცა ჩოჩქოლი ხმაური იყო უკან. ამ დროს მირეკავენ ჩემი თანაშრომლები, რომლებიც ბოლო მეოთხე ავტობუსში არიან, თავს დაგვესხნენ ლესელიძეზე გაგვჭედეს, ფანჯრები ჩაგვიმსხურიეს, ახლა მყვდელი გვივარდება, ძღოლს ცემს და რამე მიშველე. ნუ დავიწყე მაქსიმალურად რეკავის თანაშემეს არ მახსოვს ვის და ვლიკე პოლიციას ერთი მგონი სახალხო დამცველს, არ ვიცი ვისი ნომერიც კი მქონდა, ყველას ვცდილობდი რომ დავკავშირებოდი, არ ვიცი ვისთან გავედი, არ მახსოვს. და ამ დროს უკან ატყდა ჩოჩქოლი, მეორე ავტობუსით გაჩერდა ჩვენს უკან ვინც იყო და უკან გოგოები ვინც იყო, მეუნებიან და მოგვდებენ მანქანებითო და გავიხედე და ამ დროს მოქანდა პოლიციელების სამარშრუტო ტაქსი, საშუალო ზომის მანქანები რაცყავთ და პოლიციელები გადმოკიდებულები არიან და კარები აქვთ მოგლეჯილი მანქანაზე, ყველა ხალხი თავს დაესხა მაგათაც. და კიდე რაღაც პატრულის მანქანები უკან და ისევ სასწრაფოდ დაიძრა ეს კოლონა. მე მგონი კიდე ერთხელ გაჩერდნენ, არ მახსოვს მე ზუსტად.
მაგრამ ვიცი რომ ეს დევნა დიდი ხანი გრძელდებოდა. თუმცა ბოლოს გავიდნენ ქალაქგარეთ და მე მგონი რაღაცა გზა იყო გადასასვლელი, ეგაც პატრულებს ქონა ჩაკეტილი გზა და მოკლედ მოახერხეს ისე რომ მანქანები გააჩერეს, იმიტომ რომ მე მგონი ზურიაშვილმა ნინო თქმა ერთად გადაცემაში რომ ის მოდიოდა სანაპიროდან და იქაც დაინახა რომ მანქანები მოძდოდნენ, თქმა ჩვენ რომ დაგწევდნენ და ეს რუსთავი ორის კორესპონდენტი არა ოპერატორი, აი ვიღაცას ისტერულად ურეკავდა, ეჩხუბებოდა და გადასცემდა მიმართულებას. და როცა მიგუყანეს ფონეჭალაში მადგზე ეს ჩვენი სამი ავტობუსი, წინა ერთი ავტობუსი უკვე დაგხვდა მისული, ჩვენ ერთი 20 წუთი ავტობუსში ყავდით, რამდენიმე პატრული იყო მობილიზებული, რაღაც ტესტან ისეთი ადგილი იყო, ცოტა არ იყო დასახლებული ადგილი. და როგორც რო გაიხსნა და რო ჩამოვედით, ეს ბიჭი ხო ჩამოვიდა და კიდე დაგხვდა მინიმუმ სამი ჯგუფი ჟურნალისტების. და ამ დროს თან უკვე რომ მივუახლოვდეთ, ვიღაცა მირეკავა რომ ფონიჭალაში აპირებთ, გამართოთ აღლენი ამ სხვადასხვა სააგენტოები და ისიც არ ვიცოდი, სად მოდიოდა, ისიც არ ვიცოდი, ვინ შეიძლება და ეთქვა ინფორმაცია და არა მეთქი რა ასისულელე გამორიცხულია და თურმე ესაკეთებდა ამას და მე კიდეც გავიგე რომ ანუ ეს რუსთავი ორი ცელდებოდა ინფორმაცია რომ აი ფონიჭალაში ჩაატარებენ ახლა აღლუმს და წამოვიდა ხალხი დასადევნებდა ჩვენ რომ იქ ვთქვა იქ ვეცანეთ. ჩვენ მე იქ დაახლოებით კიდე ერთი 20 წუთი გავატარეთ ავტობუსზე რომ ჩამოვედით, ან ჩვენი ავტობუსი მეტად გახსნას რომ წინა ავტობუსის ხალხს პატრულს იძახებდნენ, იგრიგობით პატარა მანქანა მოდიოდა პატრულს და 2-3 ადამიანი დაარიგეს რაში, 2-3 ადგილებზე მიყავდათ სადაც უსაფრთხოდ ჩამოსვლდნენ. და მე დავრჩი ბოლოს ჩვენს პაკეტებთან ერთად თანამშრომლებთან ერთად და მოვიდა პოლიციის სამაშვიდო ტაქსი, სადაც 6-7 ადამიანი ეტეოდა და ჩემი თანამშრომლები და კიდე რამდენიმე გოგონა რომელსაც არ ვიცნობ, ჩავჯექით ბოლოს და ჩვენ უკვე რომ ვიძრებოდით, ამ დროს მოქანდა ეს ყვითელი სამაჩუკეთო ტაქსი, რომელიც დაარბიეს, ფანჯრები ჩალეწილი იყო და გოგო არ ვიცი ვინ იყო, გატეხილი იყო მთლიანად დიდი ფანჯრა და ესე მოყუზული იჯდა და მე მგონა რა ვიცი ყველაფერი მკვდარი ხო არ არის, ანუ ეს არ ინძრეოდა და მე რა მითხრეს რომ ფანჯრები რო ჩაულეწას და რაღაც შოკისგან იმასქნა რომ აი სახეში არ ეცემათ რა. თან უსიათ დიდმან ტიციჩ კარტს მოდიო და ქარისგან და ასთავსი ცოტა არის. და გადმოვიდა იქიდან კალტაფონდის თანამშრომლები იყო მე რამდენიმე ხსენებ კადრებს პირველი ვინც ჩამოვიდნენ და ესენი იყვნენ ისინი ვინც იყვნენ გაჭედილები კოლმეურნეობაზე. რა მოხდა და კოლმეურნეობაზე მოხდა ის რომ კალთა ინიციატივების ხარდამჭერი ჯგუფის წევრები ვინც იყვნენ კალტაფონდის აღმოჩნდნენ იმათ არუშებდნენ ისე როგორც ბევრს არუშებდნენ და ამას აკეთებდნენ ალბათ სპეციალურად რომ ევაკუაცია რომ დაჭირდებოდათ რაც უფრო ცოტა იქნებოდა ჯგუფი უფრო ადვილად გაიყვანდნენ უსაფრთხოდ. მაგრამ ის ადამიანი ეს ჩემო არაუდია რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტია ვიცი რომ ბევრს არუშებდნენ. მის ჩემი რომ ეცოდა ამერიკა მარტო იმათგან მარტო ის არის რა თქმა უნდა რაოდენობა. და ეს ადამიანები ამ ქუჩაზე ან კოლბორნობის ერთ-ერთ პატარა ქუჩაზე აღმოჩნდნენ გაჭედილები, იმიტომ რომ წრე დაარტყეს ვერცეთი მხრიდან ვერ შემოვიდნენ. და მიეკეთლენ რამდენიმე პატრული იდგა იქ პატარა ქუჩაზე გოგოები მივიდნენ ამ პატრულთან და დადგნენ გვერდით რომ ვითომე როგორც გამრლელები თუ რაღაც ეს რახან ვერ შემოდიოდნენ უკან ხوار წავიდოდნენ. ამ დროს უკვე ჩვენ გადაყვანილები ვართ და ეს მასამ რო დაიწყო აგრესიულმა მასამ აი მსხვერპლის ძებნა და აბა ვინ იყო გეი და ასე შემდეგ ამაც თავიდან ვერ მივხვდა. მაგრამ ამ დროს ქალთა ინიციატივების ჯგუფიდან ვინც იყო, ანუ ეს ქალთა ფონდის გოგოები იყო. ქალთა ინიციატივების ჯგუფიდან ვინც იყვნენ, იმათ მათ შემოვლითი ქუჩებით, როგორც იქ ნამათთან მოაღწიეს და ერთად უნდა დამდგარიყვნენ და იმათ უკვე დაძაბულობა დაწყებული იყო და პატრულმა მოაცილა. ნუ როგორც ჩანს რომ მიხვდნენ ახლა ეს მასა რომ მიხვდა ვისაც მოაცილებდნენ, ესენი ერთად რო დადგნენ, აი უკვე ალყაში მოარტყეს და ამ პოლიციელებს მიეკედლენ. და ეს პოლიციელები იმის მაგერად რომ გამოეძახებინათ ეკიპაჟს და გაიყვანათ, ეუნებიან რომ წადითო. და ამათ მო დაუწყო ჩხუბი რომ საწავიდა თუ სასიკვდილო გწირო, ანუ სად უნდა გავასწროთ ხო ხალხია გარშემო? არაო, წადი თქვენ თვითონ ყოფნა არ შეიძლება. საფრთხეს შეიძლება საფრთხის მომენტან იქნება უფრო თქვენც და წადით ხა დაიშალეთ და ესენი ვერსად ვერ წავიდოდნენ და დაურეკეს საქართველოში გაეროს UNMM-ის კომპლეტ თამარ საბედოშვილს, რომელიც თავის თანამშრომელთან ერთად მოვიდა, როგორც ვიცით, უმძღოლთან ერთად ზუსტად არ ვიცი, რომელსაც ჰქონდა ესეთი სპეციალური ნიშანი რა, ანუ გაეროს წარმომადგენელი. და როგორც ვიცი, თამარმა გადაარჩინა ესე იმით, რომ თვითონ იყო გაეროს წარმომადგენელი, პატრულს ძალიან კაცრად დაელაპარაკა და მოსთხოვა, რომ ამათი ევაკუაცია მომხდარიყო. იქ ნუტას როგორც ვიცი, ეს ვერ ხერხდებოდა, ამიტომ ესენი რომელიღაც სადარბაზოში შეიყუჟნენ და საბადაშვილმა უთხრა პოლიციელებს, რომ ხა სასწრაფოდ უზრუნველყავით ამათი გაყვანა.
მე ესენი ავიდნენ რამდენიმე სადარბაზოში რაღაც უგნიდან კარებიდან არ ვსაიდნენ გავიდნენ, მაგრამ იქაც აღარ იყო უსაფრთხო, იმიტომ რომ მოგვაგნესო და ანუ იქაც ველო და საფრთხე და ქვემოთ კოლმეურნეობაზე ყოფილა ჩვეულებრივი ნომრიანი სამარშრუტო ტაქსი, რომელიც ჩვეულებრივ მის ყაზზე დადის და პატრულმა ამოიყვანა თუ მიიყვანა ეს ამ ქუჩაზე, ვაჩნაძის ქუჩა იყო მე მგონი, ხო? მიიყვანა და ესენის ჩასხა და მე რაც მოხდა კინახეთ კადრებში, ხო, რომ ბრგო თავს დაესხა, მინები ჩაულეწეს და ვიღაც ტიპი ახტა და პირდაპირ მარშრუტკას დააფრინდა ზამთან და რასაც მიყვებოდნენ ხა შეიძლება ყველასთან არ მელაპარაკე, მაგრამ ვიღაც ბიჭი ეს თავს უყავდა წინიდან მინას, თავით ანგერებდა მინას. იმდანაც გამხეცებულები იყვნენ. Ну, ამათო ჩათვალეს, რომ უკოსიო დასასრული კონდათ და თან ამ დროს დაიწყო პანიკა, ყველა მირეკავს უშველა, თან ტელეფონები უკვე იჭედებოდა, არ ვიცი, რეკავდი ვერავისთან და მეც ამ დროს იმ ავტობუსში ვიყავი რა, ეს ამბებს რომ ვისმე, თან დეტალები არ ვიცოდი მაშინ ყველაფრის. Ну, მოკლედ ჩვენ უკვე რო პონჭელიდან გამოვყავდით, ჩვენი მარშრუტკა, ჩვენი ავტობუსი რო იძრებოდა ეს პოლიციის. ეს მარშრუტკა მოვიდა და ეს სცენა ნახე. Ну, дату шоколадзе ჩამოვიდა, დარჩა იმათთან და ჩვენ პოლიციამ წამოგვიყვანა და ну, საფრთხე ადგილას დაქტოვა. ეს იყო სულ რაც ნახე. ეხლა რაც შეიძლება ჩემ შეფასებას, ანუ გავრცელებული კადრებით. Ну, ჯერ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არაფერი არ გვეთქვა საერთოდ მედიისთვის, იმიტომ რომ პირველ რიგში ძალიან გაბრაზებული ვიყავით, იმიტომ რომ აი გაბედავას უფლება დამცველს ეძახდნენ, ისე რომ არავის ეს რა დამოდიოდა ეკითხა რა უფლება დამცველია. ჩვენ ვლაპარაკობთ დისკრიმინაციაზე, ну, ეხლა ყველა მედიას არ ეხება, მაგრამ ძირითადი მედიები ვინც არიან ჩვენ რაღაც ჟეტონად გვიყენებდნენ, ერთი სიტყვა იქნებოდა ჩვენ დანარჩენი მიდიოდა, მე ამ სიძულვილის უსაზღვრო ტირაჟირება, მდლების მუქარების გადაცემა, ისე რომ არავინ არ ეკითხებოდა, რომ ეს ხო აგლომი არ არის და არაფერი კრიტიკული კითხვები არ ისმებოდა და ნუ გადავწყვიტეთ, რომ დაესაზოგადებინ თვითონ ნახოს, ვამბობთ თუ არა სიმართლეს, როცა ვამბობთ, რომ ყველაზე დაჩაგრული და დისკრიმინირებული სოციალური ჯგუფია ალბათ ადამიანები საქართველოში და ამიტომ გუშინ არავისთან არ გავაკეთეთ კომენტარი. თქვენ თვითონ გენახათ რა რაც ხდებოდა. და რაც ეხა აგვიდგინეთ კადრები უკვე დღეს როცა ვსაუბრობთ რაც ნახეთ გავრცელებული მასალა, ასევე როცა მოვისმინეთ სადამკვირვებლო ორგანიზაციების შეფასება და სახალხო დამცველის შეფასება, დამკვირვებლები პირდაპირ ამბობენ, რომ პოლიციამ გაუხსნა გზა. დაპირება რა იყო? დაპირება იყო ის, როცა სამინისტროში ქონა ბოლო შეხვედრა, რომ იქნებოდა მეტალის ჯებირები და რამდენიმე ცოცხალი ჯაჭვი პოლიციელებს, მაგრამ აი დღეს რაც გავცადა თამარ ყურაშვილის გადაღებული ვიდეო, რომელიც ყოფილ უნივერმაღთან დგას, რაც იყო ეს კორდონი, ის ეჭქვება პოლიციას, რატო უშვებთ? და ის კაცი, ვინც მე მაშინ მეუბნებოდა, რომ გზაზე უნდა დადგეთ ტროტუარზე და არა პუშკინს, ის ადამიანს იქ აღმოჩნდნენ პონჭალაში. Ну, კითხე, რომ როგორ აღმოჩნდნენ ეს ადამიანები და ну, ეგრდლები, ეგრდლებს ხელს ვერ უბრუნებს პოლიცია, ესეთინ იყო ნათქვამი. როგორც აღმოჩნდა, ეს იყო ყველაზე სწორი ნათქვამი, იმიტომ რომ პრინციპში აბსოლუტურად არ გაუწიეს წინააღმდეგობა და რაც კიდევ უფრო უცნაურია, არანაირი არავითარი ჯებირი აღარ იყო დარჩენილი და ეგრდლები უსაფრთხოდ შემოდიოდნენ. და მე რამას მოყვებოდა ხალხის მასა. ეს არის ძირითადად რაც მე თქვა, ну нам ეხა თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ პოლიცია მოხსნა ნენელა. იგი პოლიციელების ფასეულობების პრობლემას ხედავს? აა, ფასეულობის პრობლემას არ ხედავ. ჩვენი საფრთხეობა და გამხატვის თავისუფლება ვერ იქნა. არა, იგი პოლიციელზე მეტყვა, ჩვენ ერთ თანამშრომელი კიდე შეხვდა ნაცნობს პოლიციელს, რომელიც იქ იყო და უნდა რომ შე რა გინდა ამ პიდარასტებთან რატო ხარ. ამის გარდა ძალიან ბევრი ჩემი თანამშრომელი მეუბნება და ჩვენი აქტივისტი და ასევე ინტერნეტში ბევრი წერს, რომ პოლიციელები ადი თქვე პიდარასტებო დროზე და აგინებდნენ თვითონ ჩვენებს, რომ ეს ადი დროზე გაიცალეთ აქაურებს, როცა ავტობუსებში აყავდათ. მაგრამ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი რაც მოხსენდა, მაგრამ პოლიციამ ბოლოს უცე შეხვდით, გვითხრა რომ ჩვენ არა მხოლოდ მემზადებით, არამედ სპეციალური შტაბიც კი გვაქვს შექმნილი, რომ მაქსიმალურად დაიყოს დაცვა და როცა მანამდე რამდენიმე დღით ადრე თვითონ თქოს, რომ 10000 ადამიანს მაინც ელოდებოდნენ, ან ფარების ადიყო, ან კანონით გათვალის წინებული სხვა საშუალებები, ანუ იარაღს იმისკენ, რომ გაზირატორა გაუშვეს, არა, მაგრამ ან წყლის ჭავლი, ან მანქანები, აბსოლუტურად პოლიცია იყო ესეთი დაუცველი თალადობასთან გასამკლავებლად და კიდეც დაზარალდა სამი პოლიციელი, მას ძალიან წუხარ, რომ მაინც ესეთ რაღაც მოხდა და რიგით პოლიციამ მართლა, არ ვიცი, აი თავგანწირებით ჩვენ ჯერ როგორ მოგვწოდდნენ და როგორ გვიცავდნენ და რა ვიცი, აი მე რაც გვისთანაც ქონა შეხება, არა ადამიანურად კარგად იქცეოდნენ. მაგრამ დანარჩენი ადამიანები
გასაწყობიან რიგით პოლიციელები არ იყვნენ ძალიან თავაზენები, მაგრამ რაც შეეხება მოსაფრთხოებას, ანუ ის რომ ფიზიკურად არავინ დაზარალებულიყო, ვინც კი იცოდნენ, რომ ჩემ გარშემო იყო, მაქსიმალურად ყველას იცოდნენ. მაგრამ აქ ეს არაა მთავარი პოლიციელების მოვალეობა, კიდევ ერთხელ მისთვის მადლობა. მაგრამ მთავარი არის ის, რომ გამოჩნდა, რომ ეკლესიამ აიღო პოლიტიკური ძალაუფლება ხელში და სახელმწიფომ ან გარიგება დადო, ან კიდევ უფრო არისი ვერ შეძლო თავისი მოვალეობის შესრულება და აი უკვე მეორე წელია სახელმწიფო უთმობს რაღაც ერთ სოციალურ ჯგუფს, ამ შემთხვევაში ეკლესიას, კონსტიტუციის დაცვის დაცვაზე უარს ამბობს და მათ უთმობს რაღაცებს. და ყურაშვილის გავრცელებულ ვიდეოში ჩანს, რომ მართლა ერთი წრილჯაჭვიც აღარ არის. არა, გარიგება არ ანუ იმიტომ რომ ძალიან დიდი იყო ყურადღება საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან შარშენდელი ამბის გამო, შეცვლილი რეჟიმის გამო, რომ აი საქართველოს სახელმწიფოა თუ პოლიტიკური რეჟიმების მიხედვით არის რაღაც უფლებები დაცული და არ დაცული და აბსოლუტურად ძალიან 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 მაღალ დონეზე იყო გარანტიები, ხო იცით, იუსტიციის მინისტრს და პრემიერ-მინისტრს გააკეთა განცხადება, რომ უსაფრთხო შეკრების თავისუფლება იქნება დაცული საგარეო საქმეთა მინისტრმაც, რა ვიცი, ყველამ, ვისაც შეეძლო, რაღაც თქვა ამის მსგავს. ანუ გარიგებას კი ამას კი არა, უბრალოდ ეკლესიას დაუთმეს, არ გაუწიეს წინააღმდეგობა და თავისი გაატანინეს, რომ აი არ ჩაგვატარებინეს ეს დემონსტრაცია. Ну, მედიამ ძალიან დიდი დანაშაული ჩაიდინა, მით რომ რამდენიც არ გამიმეორეთ, რამდენი ტრენინგიც არ შევთავაზეთ, რაც არ აუხსნით, მაინც ჯიუტად იმეორებდნენ, რომ ეს რაღაც ახლუმი, ახლუმი, ან როცა რესპონდენტები ეუბნებოდნენ, აბსოლუტურად ისე ტირაჟირებდნენ ამას, რომ კრიტიკულ კითხვას არ სწავდა არავინ, რომ არ არის ახლუმი, საერთოდ გეიდღე არ არის, ეს არის პირიქით სოლიდარობის გამოხატვა ამ თემის მიმართ, ისევე როგორც სხვა დღეს იქნება სხვა ჯგუფის მიმართ, ხო, ქალების დაცვას რა, რა საერთაშორისო მეც იქნება, რა. ხო და აბსოლუტურად არ დაგვიცვა სახელმწიფომ როგორც სოციალური ჯგუფი, დაგვიცვა როგორც ინდივიდუალები და ალბათ ის ფაქტორიც იყო, რომ ის კი არა, რომ უცებ ჰუმანური გახდა მთელი ეს საპოლიციო ძალები და საქართველოსი ყველა ეს ნახეთ კიდეც კადრებიდან, ეს არის უბრალოდ ალბათ ხმე რომ მოვეკალი ვინმეს, ძალიან დიდი კრიტიკა იქნებოდა და ძალიან სერიოზული, კიდევ უფრო სერიოზული ზეწოლა იქნებოდა, ვიდრე ახლა იქნება სახელმწიფოზე დასავლეთ მხრიდან, რომ არ დაიცვას უფლება. ამიტომ ფიზიკური უსაფრთხოება მაქსიმალურად დაიცვას, მაგრამ აი ეს ეკლესიას მაინც თავისი გაატაინეს და მოკლედ არ შეუშალეს ხელი ხა. შეთქმულების თეორიასაც რო თავი დავანოთ, ფაქტები არის, რომ ეკლესიის წარმომადგენლები აგრესიულად გამოხატავენ, უსაფრთხოდ არყვევენ ამ ჯებიროს, პოლიციან წინააღმდეგობას არ უწევს. და მოხდა ის, რაც მოხდა. ფაქტია, რომ ეკლესიამ აიღო პოლიციის როლი, ეკლესიის წარმომადგენლები ზეიმობდნენ გამარჯვებას, პირდაპირ ეთერით იმუქრებოდნენ, რომ სამსახურებში ხوارიჯდებით, რომ ქუჩაში გახვალ და მოგაგნებთ, ასევე თითი დაუკნიეს ხელისუფლებას, რომ წინ არჩევნები მოდის და ასე შემდეგ. ანუ სახელმწიფოზე იყო პირდაპირ შეტევა ეკლესიის მხრიდან. და ეს აღარ იყო რაღაცა იზოლირებული რელიგიური ჯგუფი, მაგალითად მმგ, ხო, ეს იყო ეკლესიის ლიდერები. და პირდაპირ მე სამებაში წავიდა და იქიდანაც სამხედრო კარიერაში დაგიკავშირე. ამის მერე ხდება ის, რომ ესე იგი ამის მერე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ჩვენ ოფისზე აპირებდნენ თავდასხმას. ასევე ჩვენი ორი წევრი აღმოჩნდა რუსთაველის მეტროსთან, რომელსაც ბრბომ გადაუარა და ამ ადამიანებმა როგორღაცნაირად შეასტრეს პოპულში. სუპერმარკეტ პაპულში, რომელიც ფილარმონიასთან არის. იქ იყო სარდაფში ჩაკეტილები და ტელეფონიც არ იჭერდა და რაღაცა თქმა შემოგვეწვინეს. ამ დროს მე დაურიკე ამერიკის საელჩოს, კიდე რამდენიმე საელჩოს დაურიკე, სახალხო დამცველს, რომელიც მე ნახეთ იქ რომ იყო, არ ვიცი ჩემი ზარის მე გაიგო თუ მანამდე, მოკლედ იქ აღმოჩნდა იმ დროს. დაურიკე ასევე თამარ ჩუგოშვილს, ყველას ვისაც ვიცნობდი, უსაფრთხოებაში ვისაც ვიცნობ, ყველას, ანუ ვინც იყო პასუხისგებელი, დაურიკე რომ თხოვე რომ ეგებ ცოცხალი გამოიყვანოთ, იმიტომ რომ ნაცემია და რაღაც და როგორც ვიცი პოლიცია, რაც ნახეთ კადრები იქაც, პოლიციამ არ გამოიყვანა არც მანქანები, სანამ მივიდოდა იქამდე გადაუვარეს კი ცემეს, ბრბომ გათელა და ერთი მეჭი და ერთი გოგო და იქაც კი პოლიციამ არ გამოიყვანა, უკაი იქო მაინც შეეძლოთ, რომ თან უკვე იცოდნენ, ხო, რა ხდებოდა ძალადობა. ჩვენ ხედავთ კადრებში, რომ პოლიცია უბრალოდ ეჯაჯგურება ხალხს და ნუ ვიტრინებისკენ მიიწევს ეს ხალხი, ანუ ან მანქანები ჩაეყენებინათ, ან რაღაცა ხო არის, ხო, პირველ მაისს თუ გამოიყენეს ძალა, სადაც გაცილებით ნაკლები დანაშაული ჩაიდინა სტუდენტებმა, რატო არ შეიძლება და ეხლა გავეშებულ ბრბოს
ვთქვათ, აგიკვეთათ მათი კანონიდან გასული ქმედება, როგორც ახალხო დამცველად, ეს ჩემთვის აუხსნელია. და ნუ ალბათ ეს ადამიანები რომ მივიდნენ იქ, მე როგორი პოლიციაც ავიც, როგორი იყო მობილიზებული, უკვე დეტალები აღარ ვიცი, მაგრამ ესენი გამოიყვანეს, მაგრამ გამოიყვანეს როგორ ამ ბიჭს კაპარსეს წვერი, ჩააცვეს პატრულის ფორმა, გოგონა რომელიც იყო ჩააცვეს პოპულის გამყიდველის ფორმა და გამოიყვანეს, მაგრამ ნახე რა განას გამოამპარებდი ხალხს და პატრულის ნახლებით კი იყო, მაგრამ მაინც გვაგინებდნენ, გვაფურთხებდნენ, რომ რაღაც მაინც შეურაცხყოფას ვერ გადარჩენ კიდე ერთხელ. კიდე იყო რამდენიმე ადამიანი, ვისაც ნადირობდნენ, ერთი იყო ესე ერთი ადამიანი, ვიცით, რომელიღაც ადარბაზოში კიბის უკან 2 საათი იმალებოდა და ისეც წერდა და უბრალოდ ადგილსაც ვერ გეუბნებოდა, იმანაც როგორღაც გამოაღწია. ერთი ჟურნალისტი ასევე ხა ის როლეს თავი გაუტეხეს, ну დალილავებული იყვნენ ეს ქალებიც, კი აი ეს ავტობუსში ვინც იყო ნახე ისინი ცალკე აქვს ძიმე დარიყვნენ, მაგრამ ძალიან დასტრესილებიდან დალილავებულები არიან ხა მიმების ჩამსხვრევისგან და ასე შემდეგ. და რამდენიმე სამი ადამიანს მეგონი ფეხზე ხავდნენ ავტობუსში, მარშრუტკიდან გამოაყოფნეს ფეხზე ხავდნენ უბრალოდ. მოკლედ ვისაც კი მიწვდნენ ყველას მოსაკლავად იწევდნენ. ეხლა მინდა ბოლო ავტობუსზე თქვა, ну რა მოხდა? ეს მეოთხე ავტობუსი, სადაც ჩვენი წევრები იყვნენ, ხუთი გოგონა იყო, მაგრამ სამი მაინც ჩვენი წევრია. ესე იგი, ეს მხდელი მივარდა, მკარებს გლიჯავს ავტობუსს და ამ დროს ამ ძღოლის მხრიდან ეს აგრესიული მხდელი ერთხმა მეორე მხდელი შევიდა ავტობუსში. და ძღოლს ამ დროს ყველა ეჭუბება გარშემოდება, რომ გააღკარებოდა ძღოლმა, რამდენჯერმე გააღკარები და ნათია ციხლით კეტავდა კარებს, რომ არ შემოჭრილიყო ბრბო. და ამ ძღოლს ამბობენ, რომ არ გააღო, რას მიკეთებო. და ის მაინც აღებდა. და ეს ძღოლი არ იცოდა გადმოათრეს ფრაკენს, მაგრამ ერთი მხდელი შევიდა ავტობუსში. და ესენი ეგონა ჟურნალისტები, და უნებური ჩვენ ისეთი ბარბაროსებიც არ ვართ, ნუ გიშინია თუ დახოთ ეს ტექსტი ზუსტ ციტირება არ ვიცი. და მხდელმა გამოიყვანა ესენი, ეგონა იმიტომ რომ ჩათვალო ესენი არის ჟურნალისტები, მეტი არ აქვს. თუ ცოცხლად გაგლიჯავდა იქო იმათაც. და ესე გადარჩნენ ესენიც. გადარიან, როგორია მათი მდგომარეობა ფსიქოლოგიური და ზოგიერთი მათგანის კადრებიც გავრცელდა. ხო, კადრები, არ ვიცი ხო, ნუ უმრავლესობა არის სახში ერთ თანამშრომელზე ნამდვილად ვიცი, რომ აი უბნელები ემუქრებოდნენ, რომ საღამოს დაადგებოდნენ თავზე თუ ასე. შემდეგ უბრალოდ იმდანაც და სტრესელი ვიყავ, რომ ჯერ კიდე არ მილაპარაკე იმასთან მსხვერპს, ასე თუ ისე ველაპარაკე ყველას და მე მგონი სხვა, ანუ სახში ვერ წავიდა წუხრელ. თან ისიც აღარ ვიცოდით უკვე რამდენად ღირს პოლიციის თუ შეტყობინება და იქ რო პატრული დააყენონ უფრო ყველ განახვილებს ყველა დღეს, ანუ იმ ადამიანს ამას სახში არ გაუთავია ქალი. დღეს რა ბედიალის არ ვიცი. არ ვიცი, აი ყველას ანუ სახლებიდან არ გამოვდივარ ძირითადად ვიცავს. вообще кофе на лайкнем мери арвициан офисиц რამდენად ну იმედი მოქვს არ დაგვიეს მაგრამ იციან უკვე სად არის და ძალიან ბევრი მცდელობა იყო მედიითაც ცდილობა ინფორმაცია ოფისის დარბაზს აპირებდნენ ანუ ჯერჯერობით ალადობა დამთავრებული არ არის გარეთ გამოვიდა მათა აქცია ორი აქცია ერთი მათ შორის ძალადობის წინააღმდეგ რომში თქვენ ვერ მეერეთ ასე არც ერთი ჩვენი წევრი არ იყო და ამიტომაც ხო ალბათ აღარ ჩათვალეს საჭიროდ რომ კიდე ერთხელ დაარბიო გამარჯვებულები არიან ასე. და კიდე გამაინტერესებს ამ დროისთვის არჩევება არანაირი ინფორმაცია იმის დაკავების შესახებ, გუშინდელი ძალადობასთან დაკავშირებით, თუმცა შინაგანაც და სამინისტრომ განაცხადა რომ მიმდინარეობს გამოძიება. მაინტერესებს კი არა თქვენ თუ დაკითხეს არავინ არ დაკითხეს რომელიმე თქვენი ორგანიზაციის წევრი. არავინ დღეს ბოლოს 2 საათის წინ საუბრეთ ჩვენებს, არავის არ დაკავშირებიან. არც კომუნიკაცია გქონია, ერთადერთი ნუ იყო რჩევა რომ არ ღირდა ჩვენი მისვლა და ესესაც ვიცოდით და არ მისვლათ. კომუნიკაცია არ გქონია, მაგრამ რამდენადაც მეუხვდები ჩვენი ჩარევა დიდად არაფერში აღარ ასაჭირო, იმიტომ რომ თელმა სოფლიომ ნახა კადრები პირდაპირ ეთერში რა ხდებოდა და რადგან ვთქვათ ძალადობა დოკუმენტირებულია, არ შეიძლება არ თვლიან რომ ეს სასწრაფო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არავინ არ შემოქმედებია ჯერჯერობით. ხადია უსაფრთხოდ თავს შეგავდნოთ, მაგრამ რამდენად? ჯერ თუ უახლოესი მესმის. ხანუ საფრთხის ქვეშ ვართ, ანუ არ ვიცი ოფისში რამდენად იქნება უსაფრთხო მუშაობა, სავარაუდოდ არა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იცის, სადაც ვარ და ასე შემდეგ. საერთოდ თუ ამ სასამართლო პროცედურა არ მიმდინარეობს და მოწმის დაცვის სპეციალური ღონისძიებები არ არის მოთხოვნილი პროკურატურის მიერ,
ისე პოლიცია ხვალდებული არა რო განგსდიოს როგორ დაცვა, ანუ ვერც მოვითხოვთ ესე ირაციონალურში სხვა დაფოს, ანუ ქუჩაში გასვლის ნეშინია, ხო? მე იმდენად არ მეშინა, მაგრამ არის ძალიან ბევრი, რომელსაც აქვს სახლიდან გამოგდების საფრთხე, უბანში ძალადობის საფრთხე, თვითონ ოჯახის წევრებიდან საფრთხე, რომელმაც ნახეს მათი შვილები და ახლობლები ტელეეკრანებზე, იმ ადამიანებს რაბედიელის არ ვიცი. არ ვიცი რა რამდენად შეუძლებს მშობლების გაგზავნებას უახლოს პერიოდში. მოკლედ არაფერი უსაფრთხოება ეხა გარანტირებული არის არ აქვს რა, სახლში უნდა იმისტება. ეს არის ერთ-ერთი უსაფრთხოება. ყოველთვის იყვნენ არიან და იქნებიან ადამიანები, რომლებსაც აქვს თქვენ განსხვავებული ორიენტაცია. არც ერთი ორიენტაცია და არც ერთი სექსუალური იდენტობა, გენდერული იდენტობა არ არის უმრავლესობა, სექსუალობა საკმაოდ მრავალფეროვანია. არავინ არ ხართ უმრავლესობაში, ანუ თქვენს დაიჩაგრებით როდესღაც, როდესაც დაჩაგრავთ ხოლმე, ანუ ძალადობაზე აგებული საზოგადოება უსაფრთხო არ იქნება და ალბათ თუ მაგას არ გავაცნობიერებთ, თქვენ ჯერ ის დაგკიდოთ როდესღაც რა ვიღას თქვენს დაჩაგრავთ, არა ჩვენ რა თქმა უნდა. ხო და ძალადობაზე აღნიშნული საზოგადოება არ არსებობს და არც არ ჩვენ არ გვიწედია, ასე ვთქვათ, კარგი მომავალი თუ ესე გავაგრძელებთ. სულ ისე.